ახლა სახში მივედი, ცხობილიდან ჩამოვედით. ჩავიცმოთ, გამოწვევით და წავთ. ნუ მე ცუე სიმჭიც მომჭი. ანუ აქ არანაირი სიჭმელი არ არის და გამხმარი პოვერ ვარ ხოთ შეისვათ ან ხოლმე იმაგეთ და ცხელა ჩა. ხო, ჩემი გული წავთ ჯერ კაფეში და ჩიზკეიქს შევჭამთ. და მე ბომბორაში, არა ბომბორაზე, ასე უბრალოდ ბომბორაზე ავალთ. ჩემთან დააკრიბა ეს თორე საშუალოდ ჩიჩუხეთი გარეთ. A few moments later. გრაფიკაში მოდივართ. აი ეს ოპერაცია. ფაუნდ ეფექტ. აია. არა, არა, არა. ეცეშა უყაცეთ კარტოფილი ფრიონი ყავა და ციტრონი. ზეშნოში. ზონზონში. ო, პოზიორობს. ჭამს. ეყავს ჩუბა. ზანგემელია ყველაფერი საოცრო. გასახე აქ შეხედე. გემრიალსია საერთოდ. მე რა მინდა რომ გაცხადო გავდე პროგრამები გავხდე და ჯანთერად თონზე და მე ჯანჯახეთ მინდა რომ მე ასე ათასი ფოლოვერი გასაცხადო ნო ჩარტი ეს თვის ესა ჩემს ფოლოვერი და ის გავხდე ძლიერი და კარგად გავისწავლე ყველაფერი უგემრიელს იყო. ჩიზკეიქი, პიცაც, საერთოდ ყველაფერი. ავაზეთ, არაფრის თქმა არ შემიძლია, სადაც შემაიყო. ძალიან მოსკვდი. მადლობა ყველასთვის. რაგან. ჩემ და ოდერს და დასკვდა რა. მომდევნო ვიდეოში გნახავთ. ჩემ და ჩემ და. სობდანო.